პროსტატიტი მხოლოდ ფიზიკური მდგომარეობა არ არის, ის გავლენას ახდენს თქვენს ემოციურ ჯანმრთელობაზე, ურთიერთობებსა და თვითშეფასებაზეც კი. თუ ამას განიცდით, იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. შეხედეთ თქვენს ამჟამინდელ ცხოვრებას, ყოველდილით ტკივილით იღვიძებთ, შარდვის გაძნელებას, მუდმივ დისკომფორტს და გავლენას ახდენს თქვენს სექსუალურ და ემოციურ ცხოვრებაზეც კი. წარმოიდგინეთ, როგორი იქნებოდა ასე ცხოვრება სამუდამოდ. ახლა კი წარმოიდგინეთ ცხოვრება პროსტატიტის გარეშე. წარმოიდგინეთ ყოველდილით იღვიძებთ ტკივილისა და დისკომფორტის გარეშე. წარმოიდგინეთ, რომ შეგიძლიათ ნორმალურად მოშარდვა. წარმოიდგინეთ, რომ აღიდგინეთ თქვენი სექსუალური ცხოვრება შეზღუდვების გარეშე. ეს ცხოვრება შესაძლებელია პროსტალსენით. პროსტალსენ უბრალოდ მკურნალობაზე მეტია, ეს ტრანსფორმაციაა. განვითარებული მოწინავე ტექნოლოგიებითა და ნატურალური ინგრედიენტებით, პროსტალსენ გთავაზობთ სწრაფ, ხანგრძლივ შვებას პროსტატიტის სიმპტომებისგან, რაც საშუალებას გაძლევთ დაიბრუნოთ კონტროლი თქვენს ცხოვრებაზე. ნუ მისცემთ პროსტატიტს თქვენს ვინაობას უფლებას განსაზღვროს. სცადეთ პროსტალსენ და აღმოაჩინეთ, როგორია ტკივილის გარეშე ცხოვრება. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ამ პროდუქტის არაავტორიზებული პლატფორმებიდან შეძენამ შეიძლება გამოიწვიოს რისკები, როგორიცაა ყალბი ან დაბალი ხარისხის პროდუქციის შეძენის შესაძლებლობა. ამიტომ მკაცრად რეკომენდებულია, რომ პროსტალსენის შეძენით დაინტერესებულმა პირებმა შეიძინონ მხოლოდ მწარმოებლის ოფიციალური ვებსაიტის მეშვეობით, რათა უზრუნველყონ პროდუქტის ავთენტურობა და ხარისხი. ეს ხელს შეუწყობს გადაუმოწმებელი პროდუქტების შეძენასთან დაკავშირებული ნებისმიერი რისკის თავიდან აცილებას. შეკვეთის განსათავსებლად დააცკაპუნეთ ვიდეოს აღწერილობაში მოცემულ ბმულზე, რომელიც გადამისამართებთ პროსტალსენის ოფიციალურ გვერდზე. თუ შეკვეთას დღეს განათავსებთ, მიიღებთ 50-იან ფასდაკლებას. სწორად შეავსეთ ფორმა, დატოვეთ თქვენი მონაცემები და წარმომადგენელი დაგიკავშირდებათ შეკვეთის დასასრულებლად. თუ ზარს არ უპასუხებთ ან არასწორ მობილურ ნომერს მიუთითებთ, თქვენი შეკვეთა არ დამუშავდება. ამიტომ გახსოვდეთ, ზუსტად შეავსეთ ველები და როდესაც ტელეფონი დარეკავს, აიღეთ ტელეფონი. ნუ მისცემთ პროსტატიტს თქვენი ცხოვრების კონტროლის უფლებას. დროა იმოქმედოთ და დაიბრუნოთ თქვენი კეთილდღეობა. დღეისთვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს, ეს მიმოხილვა სასარგებლო იყო. თუ თქვენ გაქვთ რაიმე შეკითხვები პროსტალსენთან ან ზოგადად პროსტატიტთან დაკავშირებით, დატოვეთ კომენტარი ქვემოთ და სიამოვნებით დაგეხმარებით. გმადლობთ, რომ ვიდეო ბოლომდე უყურეთ.